გიაყანჩალის 80 წლის იუბილისადმი მიძღვნილი კონცერტი ბერლინის და ბრიუსელის შემდეგ პირველად ქუთაისში ლადო მესხიშვილის სახელობის პროფესიულ თეატრში შედგა. მაყურებელმა გენიალური კომპოზიტორის მიერ კინოსა და თეატრისთვის შექმნილი მუსიკა საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის შესრულებით მოისმინა. გიაყანჩალის უკვდავი სტიქსი კი ახალგაზრდა შემსრულებელმა გიორგი ცაგარელმა წარმოადგინა. ლეგენდარული შემოქმედის საიუბილეო ღონისძიება ქუთაისში ადგილობრივი თვითმართველობის მხარდაჭერით განხორციელდა. საქართველოში საიუბილეო კონცერტი ჯერ არ ჩატარებულა და სწორედ პირველი კონცერტი დაიგეგმა ქუთაისში, ქუთაისის მუნიციპალიტეტის შემოთავაზებით, რაც ძალიან სიმბოლურია, როგორც თავად გიაყანჩელმაც აღნიშნა, ვინაიდან ისე გაიარა მისმა შემოქმედებითმა ცხოვრებამ, რომ მისი მუსიკა ჟღერდა მსოფლიოს ყველა უდიდეს ცნობილ საკონცერტო დარბაზებსა თუ თეატრებში, მაგრამ არასდროს ცოცხლად სიმფონიურ ორკესტრს მისი ქმნილებები არ შეუსრულებია ქუთაისში. ამიტომ პრაქტიკულად, გარდა იმისა, რომ ჩვენს ქვეყანაში საიუბილეო ღონისძიება მისი პირველია, აგრეთვე ქუთაისშიც პირველად სრულდება გიაყანჩელის მუსიკა, რომელსაც თავად ავტორი ესწრებოდა და ეს არის ალბათ ყველაზე განსაკუთრებული, რაც დაგვამახსოვრდება მუდმივად ქუთაისის გასტროლებით. გიაყანჩელი გახლავთ საკომპოზიტორო სკოლის, თანამედროვე საკომპოზიტორო სკოლის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი. მისი შემოქმედება ძალიან მრავალფეროვანია ჟანრობრივად, მას გარდა კინო მუსიკისა, სიმფონიური საფორტეპიანო ნაწარმოებები და მრავალფეროვანია მისი შემოქმედება. ის პირველად გახლავთ ქუთაისში და მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ქუთაისის მერიას, რომ საშუალება მოგცა ასეთი არაჩვეულებრივი მუსიკოსი ჩამოგზავნებულიყო ჩვენთან და მოგესმინა საოცარი კონცერტი.